დაიწყო ეკა ჩვენი გადაცემა დღეს ხაზის რადიო. სიმღერით და ვალსით ხო? და განწყობილებით. რა მუსიკა ხო? ყველა მეკითხებით, შენც მეკითხებით, ჩვენი სტუმარი, ხელოვანი, მხატვარი, ჩვენი კოლეგა. ძალიან ვაფასებ ამ ადამიანს. ისიც დიდი თვალებით მიყურებს და ფიქრობს რა არის. ჩვენ კი ეკრანს უყურებთ. ეკრანს უყურებთ და მის სურათებს ვათვალიერებთ. უთხეთ რადიო მსმენელებს, რა გადაცემა ანეტა ესა? კოლექცია არა. კოლექცია, ნამდვილად. კოლექციაც არის და მიხვდებით რატომ. კოლექცია, ყველა გადაცემა კოლექცია. საერთოდ რადიო კოლექცია. პიკისა ნებისმიერი. რადიო არის ერთი დიდი კოლექცია. აუცილებლად. ვართ ტალღაძე FM 102.4. ეს ჩვენმა მსმენელმა შესანიშნავად იცის. ზედმიწევნით კარგად იცის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებიც. 240-9192 ან 240-9292. მაგრამ ყოველი გადაცემის დასაწყისში შემინიშნება გვჭირდება და შეხსენება მხოლოდ იმიტომ რომ განგაწყოთ ჩვენ საინტერესო საუბარი გველის განსაკუთრებული საუბარი ნიშნით რომ ადამიანი რომელიც ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ჩვენთვის თანამდებია ხომ გაივლის გამოივლის მიესალმები დერეფანში ეზოში კიბესთან სამსახურში გაგიღიმებს დღეს ხუთშაბათია მეგობრებო მე ლალი გახლავთ იმნაიშვილი არ დავარღვევ ტრადიციას, კვლავ შემოგთავაზებთ რადიოს ოქროს ფონდიდან 1990 წლის ჩანაწერები და ფრაგმენტებს. ახლა კი კვლავ მუსიკა მოგისმინოთ, განწყობა შევიქმნათ. ასეთი აპლოდისმენტები შეხვდა იქ დამწრე საზოგადოება. ეს იყო ფრაგმენტი ჩვენი დროის ერთ-ერთი უდიდესი კინომსახიობის ჰოპკინსის მიერ დაწერილი ვალსიდან. და ეს ნახე მალხაზ შენს ფეისბუქზე. მალხაზ კუხაშვილია მეგობრებო დღეს ჩვენთან სტუდიაში. ძალიან გაუკვირდა რომ ჩვენ ვიზუალიც გვაქვს, ხმა ბუნებრივია, არაჩვეულებრივი აქ ამ რადიოს. ეს აუცილებლად უნდა შევახსენოთ ბატონო მალხაზ და თქვენს გეტყვით რომ თუ კი ვეწვევით საიტს რადიო 1.ჯი რა თქმა უნდა აუდიო ფორმატით შეიძლება ჩვენი გადაცემების მუსმენა და თვალყურის დევნება ვიდეო ფორმატით მით უფრო თქვენთვის მნიშვნელოვანია იმენად რამდენადაც თქვენ ხომ ამ ესთეტიკას ემსახურებით უკვე აგერ რამდენი წელია საუკუნეა არაერთი მე განწყობისთვის მას ვქენი ეს მუსიკა შევთავაზე მსმენელს და მალხაზ მაგრამ არ ვიცი მუხდა ისე რომ შენ ჩვენ სტუდიაში კომფორტულად გრძნობთ ა ნამდვილად ძალიან მიხარია მე პირველად ვარ რადიოში საერთოდ რას ბრძანებ ბატონო მალხაზ აი აქ კი განსაკუთრებულად მინდა აღნიშნო ზოგადად ჩვენი რადიო აუცილებლად მაგრამ ქალბატონი ლალის დამსახურება იცით როგორ ხშირად წუხს ხოლმე ჩვენ პირად საუბარშიც ხშირად აღგვინიშნავს რომ აი მე თქვენ ახლა კი მე პირადად ჩემს ემოციას გაგიზიარებთ ჩვენ დერეფანშიც ხშირად შევხვედრივართ ერთმანეთს იმ ტელეფილმებშიც რომელიც ყველას კარგად გვახსოვს მაგრამ აღმოვაჩინე რომ არ ყოფილხართ არასდროს აქ ხო ეს ჩვენ ერთმანეთის მოფერება გვაკლია აუწუხს ხოლმე ქალბატონი ლალი ხშირად. კარგია რომ დღეს მოვახერხეთ ხო? ურთიერთობის საშუალება მსმენელთან ერთად. მაგრამ ეს ცუდია რომ პირველად ხარ რადიოში, სულ ტელევიზიაში ხარ ხოლმე ხო? არც ტელევიზიაში, ასე. აბა როგორ იქ ვემსახურებ მე ტელევიზიას თორე. დღეს იცი და მინდა რომ ჩვენ ვისაუბროთ რასაკვირველია მალხაზ კუხაშვილის შემოქმედებაზე, როგორც მხატვარზე. რადიოში დიდი სირთულეა ამის განხორციელება, მაგრამ ძალიან შევეცდები და მინდა რადიოზე ვისაუბროთ, რაც შეიძლება ბევრი ჩვენ იუბილესთვის ვემზადებით. რა არის რადიო მალხაზ კუხაშვილისთვის? მე ვიცი რომ ძალიან ბევრი რამ არის რადიო. მეტო ბრატომ, მიუხედავად იმისა რომ პირველად სტუდიაში. ჩემთვის რადიო იმითი არის მნიშვნელოვანი, რომ მეუღლე მყავს
რადიოს თანამშრომელი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რადიოს ინტის. ნამდვილად აქ. ძალიან დიდი ხანია, მე არც ვიცოდი რომ ტელევიზიაში მუშაობს მალხაზ კუხაშვილი, მე მეგონა რადიოშიც მუშაობს, იმიტომ რომ შენ ისე იყავი ამ კოლექტივში, ადრე უფრო ხშირად რასაკვირველია ვიდრე ახლა და ყოველას სიმპათია აქვს შენს მიმართ, ეს არაჩვეულებრივი თვისება ადამიანური. მე არ შემიჩნევი. ვაღიარე. სხვათვის მანანა თევზაძე, შენი მეუღლე, ჩემი უსაყვარლესი კოლეგა, არაერთი წელი ჩვენ ერთად ვისხედით ერთ ოთახში, რადიოს ლიტერატურულ-დრამატულ რედაქციაში და მაშინ მოახერხა და ჩაწერა ინტერვიუ შენთან. ეს არის 1990 წელი, მაგრამ ისე ჩაწერა, ისე ბუნებრივად, რომ ძალიან რთული წარმოსადგენია ალაპარაკო ასე ადამიანი, ისე უშუალოდ საუბრობ. მე არ ვიცი ეს საუბარი შენ მოსმენელი გაქვს თუ არა. ასე გაგურვებით. არა, არ მომისმენია და იმიტომ არ ვიცი. საერთოდაც არ ვიცი ამ ფილმის არსებობა. ეს პროექტი ამიტომაც. კიდევ ერთი ბრავო. ეს ეფექტია ჩემთვის. ჩვენ ახლა მაგის მოსმენა შეიძლება. რა თქმა უნდა, ჩვენი გადაცემა მასე იქნება. შედარება შეიძლება. მე სულ მეცინება ხოლმე 90-იან წლების ლალი იმნაიშვილის წრიპინა ხმას რო ვისმენ და ახლა გაბზარულს. ეს ისეთი ეფექტია, ზიხა რეალურ დროში. არა, ახლა გაბზარულს არა, გავტომალი, ახლა დაღვინებულს, ახლა კბილ ხმოვანს. ხუინოს ბევრს ვა? საერთოდ არ მეცნევა. სამწუხარო. დავიწყოთ. ჩვენ მსმენელის მზად არის რომ დავიწყოთ. ყველა ვინც იცნობს მალხაზ კუხაშვილს. კიდევ შევამოწმოთ რომ მზად არის ჩვენი მსმენელი. არ მინდა. რა შეიძლება ეგრეც მომწონს. რა თქმა უნდა, აუცილებლად დაგვირეკავენ ბატონო მალხაზ თქვენ ამაში თავად დარწმუნდებით, მით უფრო როდესაც ჩვენ ამ გადაცემიდან ფრაგმენტებს შევთავაზებთ და ჩვენი საუბარიც უკვე კონკრეტულ სახეს მიიღებს, რატომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი თქვენ? მსმენელი აუცილებლად დარეკავს. მაშასე პირველი ნომერი ფრაგმენტი 1990 წლის გადაცემიდან, უბრალოდ ვრცელი ინტერვიუდან, რომლის ავტორი არის ხელოვნებად ვწოდნე მანანა თევზაძე. სულ ხატავ. ერთ დღე არ მახსოვს რომ ხელში ბანკარი რომ ჭერდა. ბავშვობიდან დაწყებული. პატარა ეზო ჰქონდა, გამომიტანდნენ პატარა სკამს, ეზოში, შუა ეზოში, დამიდგავდნენ დიდ სკამს, პატარა სკამი წამოსკუპდებოდი და დიდ სკამზე დავიწყებდი ხატვას. ბავშვები ხო თამაშობდით რაღაცა და ყველაფრის ამსახველი მე ვიყავი ამ თამაშობების. საუბედუროთ არ დამჩარ ძველი ნახატები. ეს ეზოს რა იყო? ეს ვერას. როგორი ეზო? ვერის უბანში. ეზო იყო ჩვეულებრივი ესეთი სტანდარტული ძველი ქალაქური ეზო. შუაში ონკანი, პატარა თავისი ემიცი, ქვია უზით. ალუბლის ხე იყო, ორი ალუბლის ხე იდგა. ეს იყო და ეს? თუთის ხე? თუთის ხე არ იდგა. თუთის ხე მეზობელთან იდგა. მეზობლის დიდ ეზოში იდგა. აი ესპანო, რომელიც გააკეთე აღმაშენებლის პროსპექტზე რომ არის კაფე. ვია. ესპანო მთლიანად ბავშვობაა შენ. Ну, ალბათ ბავშვობაა. კაცო, ადამიანი მე მგონია რომ ახლა ნებისმიერი ადამიანი ამას არ აქვს მნიშვნელობა ის რა პროფესიისა. როდესაც რაღაცას ქმნის, თვალწინ გაიერბის მთელი მისი ბავშვობა ალბათ. მით უმეტეს როცა ესეთ შეკვეთას გაძლევენ რომ და გააკეთდეს ეს რაღაც ესეთი როგორ გითხრეს იგი თავისუფალ თემას გაძლევენ. თავისუფალ თემას თემა არით არისო დაკონკრეტებული. არა, იქ იყო მაგალითად დაკონკრეტებული ასე რომ ზამთრის ამსახველი აი ესეთი სიუჟეტები, იმიტომ რომ ის სანაყინე არის ხო და მაგრამ ანუსთვის რაღაც უფრო რომანტიულობა, უფრო რაღაცნაირი მიმზიდველობა რომ მიმეცე, ამიტომ გაერბინა ჩემ თვალწინ, ჩემო ბავშვობა, ჩემო უბანმა ზამთარში რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა და ცოტა ესეთი ნოსტალგიური ეს არის პანო. სადაც ყველაფერია და თანაც ახლა იქ რო შეხედავ ამ პანოზე, იგრძნობა კიდევაც რომ ეს დღევანდელი დღე კი არ არის, არის ცოტა ძველი. ის პერიოდი 50-იანი წლები. ხო, უფრო აი ესეთი პერიოდი, ახლა ჩვენ სკოლაში სწავლის პერიოდი და თანაც იქ თოვლი რომ მოვიდოდა თითქოს და რა ვიცი ახლა ესე თოვლი არ მოდის. მაშინ დიდი თოვლი იცოდა ხოლმე და ჩვენ ვერელები შევიკრიბებოდით ხოლმე. გოგოები, ბიჭები მიდიოდით კერესელიძის ქუჩა იყო მაშინ, ახლა აღარ მახსოვს რა ქუჩა. ხო, კერესელიძე. ხო და ესე ტრამპლინებით იყო გაკეთებული და რა ვიცი სხვადასხვა რაღაცებით. ჩვენი ხელით გაკეთებული ციგები, ასაყუდებელი კიბე, ამაზე დავსხდებოდით ძალიან ბლომად. ესე იგი, რამდენსაც აიტანდა და აი ესე ამ კიბით მოდიოდით ხოლმე, კატაოდით და ჩვენი ბაკურიანი ციგი ხო და ყველაფერი რა. ეს ბავშვობა დარჩა. წარუშვია. ბავშვობა, რა საკვირველია. მე ესე მიმაჩნია რომ
ყველაზე ლამაზი ჩვენ ცხოვრებაში. რაც არ უნდა მძიმე ყოფილიყო რა. მაინც ბავშვობა, მაინც ლამაზია. სხვანაირია, თავისუფალია, ლაღია. ესეთია ჩვენი ბავშვობა. მთელი ჩემი ბავშვობა პრინციპში ამ ვერის უბანთან არის დაკავშირებული. და იმ ადამიანებთან. იმ ადამიანებთან რასაკვირველია. იმ ადამიანებს თუ ხატავდი იმ მეზობლებს? უ კეთილს როგორ არა და გამოვიტანდი ამ ნახატებს ხანერს ვაჩვენებდი ხან მეორეს ყდებოდნე სიცილით ხოლმე რა ცოტა ისეთი ექსცენტრიული ხალხი ცხოვრობდა ჩვენს ქუჩაზე საინტერესო ქუჩა ჰქონდა ძალიან ერთი მოცუნგული ქუჩა იყო ერთი ეზოსავით იყო რა მაგრამ ქუჩა იყო საინტერესო დადიხარ ხოლმე ახლა იმ ქუჩაზე მიდიხარ კი დადიხარ დიქით რომ გავერ ხოლმე გამაჟრჟოლებს ხოლმე რა ეგრევე ბავშვობასთან არის დაკავშირებული და ყველაფერი აბსოლუტურად გაიფრეს ხოლმე ჩემ თვალწინ. რა ვიცი, ჩვეულებრივად როგორც ალბათ ყველა ბავშვმა ისე ვიცხოვრე ალბათ შეიძლება ვიცი. ისე არა, მაგრამ მაინც რაღაც ლამაზად მეჩვენება ის ჩემი ცხოვრება. ხაზის რადიო. ყურადღებით უსმენდით ბატონო მალხაზ. მართლა არ მოგისმენიათ დავწმუნდი აქამდე. აოქნა ეხლა როგორ გითხრათ? მაგრამ ხო და ეხლა მომეწონა ჩემი საუბარი, ჩემი ლაპარაკი. დღეს რაღა უნდა ვილაპარაკო? აი მაგალითად იმ პანოზე. დიახ. არის ისპანო ეხლა აღმაშენებს? ისპანო არის. შეგვიძლია მივიდეთ და ვნახოთ. გასაკვირველია. არ დაზიანდა? თუ ერთად არა. გვინდა არა. მაგრამ მიბანიშნოთ ბატონო მალხაზ ზუსტად სად? ეს კინო ოქტომბერი იყო ადრე და იმის ქვემოთ ესე იგი სარდაფია და იქ არის გაკეთებული. იქ ბილეთები იყიდებოდა. ადრე სალარო იყო. ეხლა კი არის კაფეაში. ნაყინიო რო ამბობ. არა, ეხლა ნაყინი აღარ არის იქა, ნაყინი იყო. ეხლა არის რაღაც ცოტა ეს პანო დაამახინჯეს რაღაც წერტილები მიახატეს რაღაც რაღაცები, მაგრამ არა უშავს, ის არის რელიეფურია რა, ის ნახატი არ არის. ხო და ბავშვობის ქუჩა აღარ არის. რა ქუჩა არ არის, ხო, რომელი ქუჩა არ არის? მე ვცხოვრობდი გუდაურის ქუჩაზე. დიახ. ეს არის კინო საქართველოს ზემოთ. კინო კი არა. სასტუმრო. სასტუმრო საქართველოს ზემო ქუჩაა, პარალელური ქუჩა, მლეთის ქუჩა და მე გუდაური იყო. ეს იყო მე უბედნიერესი კაცი ვარ, რომ ამ ქუჩაზე დავიბადე, ამ ქუჩაზე გავიზარდე და ყველაფერი აი ამ ქუჩაზე მივიღე. იმიტომ რომ მართლა ულამაზეს ქუჩა იყო. რატო იყო? აღარ არის ეს ქუჩა. კი არის, რაღაც ნარჩენია აი ამ სულ აი ამ ერთი აქ ნახსენებია, რომ ერთი ბეწვი პატარა ქუჩა იყო. ეს ქუჩაც არ ერქვა ამას, გუდაურის შესახვევი იყო ეს. ხო და ეხლა სულ დადგეს იმ ადგილას 1-3-4 სახლი. იქ როგორ გითხრათ რა, რომ არაჩვეულებრივად ლამაზი იყო ჯერ იმითი, რომ ის სხვადასხვა შემოსასვლელი ჰქონდა სხვადასხვა მხრიდან. მერე იყო საიდუმლო გასასვლელები, ერთი ეზოდან მეორე ეზოში გადადიოდი და იქიდან აღმოჩნდებოდი სხვაგან და ეს ჩვენ ჰქონდა. რა ვიცი, მე ისე მახსოვს ეს ყველაფერი, ისე ლამაზად და ჩაბეჭდილი მაგ ტვინში, რომ იქ რო გავივლი, იქით გავლა აღარ მინდა, იმიტომ რომ იმის მაგვარი არაფერი არ არის. აი ჩვენი ეზო აგერ გაგ დახატული, ასეთი იყო, იმიტომ აი ესეთი სახლები იყო, არა. ეს ვაკეშია. ეს ჩვენი ეზო, ეს ვაკეშია. და ის ეზო არის ნახატი, ნახატი გაზა. აი. სანამ გახსოვს დახატე. ისე მართალი ხარ. და მეწერე იდეა ლალი იმნაიშვილის. არა, მართლა, მართლა, იმიტომ რომ თუკი აღარ არის. ეხლა მე უბრალოდ მინდა ამ ქუჩაზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ ეს რატო იყო, იცით? მთელი ჩემი ბავშვობა, ჩემი ბავშვობა მაგაი არა და იქ მე ჩამებეჭდა ეს ყველაფერი, მაგალითად ყველა ეზო ერთმეორესთან იყო დაკავშირებული. ან კედელი იყო ამოშენებული და იმ კედლიდან გადავდიოდით. მე გასასვლელები იყო რაღაცა. შემდეგ პატარა არქივით იყო და იმ არქში ყოველთვის წვიმა რომ მოდიოდა. წყალი გუბდებოდა. აი, კი არ გუბდებოდა. მოდიოდა, ხო, ხო, მო ზუსტად მორაკრაკებდა და ეს სამხლობით მერცხლები დადიოდნენ.
ამის იმის კი არ დადიოდნენ, დაფრინავდნენ. ეს ხო გინახია, ხო, დაბლა რო და აი ესე იყვნენ, ამად დავდებდით ამ მერცხლებს. შენ ხატე, ეკა ხატე, რასაც ამბობს, ის უნდა ვაღიარო ქალბატონოვანი. ერთადერთი რამ ხელოვნებაში, რაც მართლა არ მეხერხება და არ შემიძინია, არ თქვათ ეს ამაზე. მახაზ და ხო და კიდევ და ამავე დროს ეს იყო ძალიან ინტერნაციონალური ქუჩა. როგორც თელი თბილისი. თელი თბილისი, ნუ ტიპიური თბილისის ის იყო რა, ემბლემას ავი. სახეებად გაიხსენეთ რა ბერნამარხას. ეხლა რატო? ბავშვობის თანამდებობის სახეები. ესე იგი, აი ეს ჩვენი ქუჩარით იყო ძალიან საინტერესო. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ესე ჩამებეჭდა, რომ ყველა ეზოში ცხოვრობდა რუსი ცხოვრობდა. ყველა ეზოში ცხოვრობდა ქურთი. აუცილებლად. სომხები, ქართველები, ესენი, სულ ყველა, მაგრამ ესენი ვიყავით რაღაც თითქოს ერთი ოჯახიდან, ის ერთ ეზოში. ერთმანეთის ენასაც სწავლობდით ბუნებრივად. გესმოდა რა, რაღაცები ბავშვები რაღაცები. ალბათ, რაღაც რაღაცებს კი. აქ თამაშობდით კოჭობანას, ამას, იმას, ყველაფერი რაც კი ბავშვმა უნდა გაიაროს, ჩვენ გავიარეთ. და რა არის? არა, დაასრული ამ ქუჩაზე, ისე ხარ შეყვარებული, რომ ვერ გაჩერებ. არა, იმიტომ ვარ, რომ მართლა ყველაფერი ჩემში თუ არის ხატვისადმი, აი ეს სიყვარული, ხო, ამ ქუჩამ ჩამინერგა. და კიდევ იმითი იყო საინტერესო, მაგალითად, ახლა როგორ არ მოგიყვე ეს, რომ ერთი ლოთი კაცი ცხოვრობდა, სენკა ერქვა, სენკა, ვინც კი გუდაურის ქუჩაზე არის ნაცხოვრები, ან და იქვე ვერაზე, ეს სენკა რო გამოჩდებოდა ქუჩაში, თარხნიშვილის ქუჩიდან ამოუხვევდა ჩვენ ქუჩაზე და უკვე მთელმა უბანმა იცოდა, მთელმა ჩვენმა ქუჩამ, რომ სენკა მოდი. სენკა რატო მოდიოდა? სიმღერით მოდიოდა. აი ამ რუსულ სიმღერას მღეროდა რაღაც, მოყვებოდა. რა სიმღერას მღეროდა? რაღაც ისე თავისებურად, თავის რაღაცებს მღეროდა და ამასთან ერთად მთელი უბნის ბავშვები, ბიჭები, გოგოები ამას მოყვებოდნენ რა. და ამას ყავდა ცოლი ტასკა, გორკა, იურკა, სენკა. ხო, არა, სენკა და ეს ყველანი ამბობდნენ. ტასკა ბორკა. ხო, და სენკა იდიოტო რო იყო, სენკა, ბორკა, ტასკა იდიოტო. ტასკა ეს იყო ჩვენი გამოთქმა. აი ვიტყვა ქალბატონო ლალი, რომ მხატვრობაზე რადიოში არ შეიძლება საუბარი. ახლა დაგკვირდით, როგორ სახოვნად ყვება ამ ყველა? ხო და მე კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ქუჩას და ეზოს რო დახატა სენკაც მეახატე, ტასკაცი და ხსტე. ტასკა. მაინც ხშირად ამდივარო ამ ბობჩანეცებში, ხო? მაგრამ ის აღარ არის. ის იდავს ეს ყველაფერი. ერთ ალბათ ძალიან ლამაზი დღე იყო, მე არ ვიცი, მე მგონი რომ მანანასთვისაც ესეთივე ლამაზი დღე იქნებოდა, იმიტომ რომ მე ექსკურსი ჩაუტარე და წავიყვანე ჩემ ქუჩაზე. აჰა. მე ვიყავი ამის გიდი მანანასი და ვაჩვენე ის ამოსახვევი, საიდანაც ამოვდიოდით, საიდანაც ის ტასკა ბორკა ესენი ამოდიოდნენ და ესე მოეწონა. მე მგონი რომ ძალიან მოეწონა, რომ იყოს ახლა ეს საშუალება, რომ იმას დაუკავშირდეთ. მანანას? ხო. რატო არ მომწანდა მანანა დღეს? დაკავებულია ალბათ. ვიცი, არის, ეგ ისეთი დაკავებულია, რომ. სად მუშაობს ახლა? გარდა იმისა, რომ რუსთავის თეატრშია. რა, ვიცი, პედაგოგიც არის, ასწავლის. ბევრი ამის აკეთებს. ხო, ხო. იმიტომ რაც რადიოდან წავიდა, დისერტაცია დაიცვა და დია, დია. ძალიან აქტიურია და მე კლავ ძველებურად მიყვარს გადაეცი. ჩვენ დაუკავშირდებით თუ გვიპასუხებს და ალბათ ესმის ახლა იმას, ა? აა, თუ ესმის დაგვირეკოს რა ნომერია ჩვენ ტელეფონი? ჩვენ ტელეფონია 240-91-92 ან 240-92-92 და ვართ ტალღაზე FM 102.4. ეს არის ხაზის რადიო, ძალიან თბილი ხაზის რადიო და განსაკუთრებული იმნიშნით ქალბატონო ლალი, აი რაც თქვენს პირველ ჩანაწერში მოვისმინეთ ბატონო მალხაზ, იმიტომ გვეძვირფასება ხოლმე ჩვენ ამ სტუდიაში ადამიანებთან შეხვედრა, რომ
კრებითად თითოეული ჩვენგანის ბავშვობაში გადაგვაგდებს ხოლმე, მიყვები იმ გზას, რასაც სტუმარი გთავაზობს და ბუნებრივია, რომ შენ-შენი ბავშვობა გახსენდებენ, შენ-შენი ძვირფასი ადამიანები და მომენტები. ეს ყველაფერი ცოცხდება და ჩვენ ერთმანეთს ვავსებთ. მაგრამ გადის დრო და ჩვენ უნდა ჩავაბაროთ ახლა სამხატვრო აკადემიაში და უნდა შევიაროთ მეზობლად დიდ მხატვრებთან. რა ბედნიერებაა მალხაზ, რომ ამასაკში უკვე ქონდა შესაძლებლობა შეხვედროდი ისეთ დიდ მხატვრებს, როგორიც არის მოდი ჩანაწერში მოვისმინოთ, ხო? 1990-იანი წლების ჩანაწერს გთავაზობთ მეგობრებო, კიდევ ერთი ფრაგმენტი. ავტორი ამ ჩანაწერის გახლავთ მანანა თევზაძე. გრაფიკას იმიტომ გავყევი, რომ მე ჩამივარდა ხელში ერთხელ ჯურერის წიგნი, სადაც დავინახე გასაკვირი ძალიან ესეთი სამყარო, ესეთი უცნაური სამყარო. და ესე იგი, მის მერე ძურერი გახდა ჩემთვის ესეთი, რა ვიცი, როგორ იტყვიან, ეს კერპი ალბათ. ყველაზე დიდი ესეთი იყო ძურერი ჩემთვის. ძველი წიგნი იყო და თანაც ამასაც მოგიყვები, როგორ ჩამივარდა, გაინტერესებს. ჩემი ამხანაგი ცხოვრობდა პირდაპირ უნივერსიტეტის ამ პირველ კორპუსის პირდაპირ, მაშინ ვარაზის ხევთან და წამოდი მე დამიძახა, მითხრა რომ წამოდიო წიგნებს წავენო. და მოდი ექნებ რაიმე წიგნები წამოვიღოთ იქიდან. და ესე იგი, უნივერსიტეტის ბიბლიოთეკიდან იყო წამოღებული აუარებელი წიგნები, ეს იყო მიახლოებით ალბათ 56 წელი. და გადავირიეთ კაც, რომ მოვირბინეთ ამ იმაში. Ну, წავდნენ და ამ ხანძრიდან გადავარჩინეთ რამოდენიმე წიგნი, ეს ერთ-ერთი წიგნი, ეს ჯურერი იყო. Ну, საკვირველობა ხო მე ისევ და ისევ ეს ძალიან დიდხანს დაამახსოვრდა ეს მომენტი, რომ როგორ შეიძლება და ასე გამოტანა და წიგნების დაწვეს საჯაროდ გამოტანა. მე არ ვიცი რა უნდა მომხდარიყო ასეთი რომ იქნახა ეს წიგნები მაგალითად იშიათესი და ხალხმა დაიტაცა ეს ყველაფერი, ბიბლიოთეკას ეთყობა ცვლიდნენ ახალი წიგნებით. ხო და აი ესე ჩამივარდა შემთხვევით ჯურერის წიგნი. და იქ არის ესე ჩანახატები მაგალითად კურდღლის, ცალკეთ ბალახი, ეს ყვავილები, ნუ საოცარი სამყარო გქონდეს, ძალიან ისე ხედავდა რა. ცალკე მერე კომპოზიციები აუარებელი აი რელიგიურ თემაზე, სიკვდილისა და სიცოცხლის სცენები არის, ნუ საოცარი რაღაცები. და ამის მერე გადავწყვიტე, რომ მეც აი მისთვის მიმედევნა და ძალიან ხშირად ფრინველს ხატავდი. და ეს რაღაცის წვრილი ბუმბულები და თვალის ამყვანი რაღაცი. ბალახებს ხატავდი ძალიან ხშირად. ესე და ეს ყველაფერი უცებ აღვიქვი. მე გამოდიდებელი შუში თუყურებდი ამ იმას და ნუ რაღაც სხვანაირ სამყაროს ხედავდი. ესე რომ ჯურერმა აი ესეთ გზაზე დამაყენა მე. მე არ ვიცი ახლა მისი როგორი მოსწავლე აღმოჩნდი, კარგი თუ ცუდი მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი დეტალების ამოყვანაში მე მას ვუმადლი, რომ აი ესეთ გზაზე დამაყენა. ეს ხშირად მეხმარება ხოლმე, როდესაც მუშაობ აკადემია რო დაამთავრე, მალევე მიმიწვიეს იქ პედაგოგად. მომიწეხა პედაგოგიური მოღვაწეობა. ამან გარკვეულად ხელი შემიშალა. ნაკლებს მუშაობდი, იმიტომ რომ აკადემიაში უნდა სწავლობდა. Ну, მე ბედნიერი ვარ იმით, რომ მე მასწავლდა ეს ძალიან დიდი ხატვარი, სერგო კობულაძე, ამით ძალიან ბედნიერი ვარ. ლევან ცუცკირიძე, რომელმაც ძალიან ეს სტორგზაზე დამაყენა. მაგალითად, სერგო კობულაძე ესეთ კლასიკურ ხატვას გვასწავლიდა და ძალიან ესეთი მომთხოვნიც იყო და ლევანი უფრო ჰარმონია შემასწავლა, როგორც არის ეს ხო ასეთი რაფინირებული ინტელიგენტი, ძალიან კარგი მხატვარი და ესე იგი აუარებელ ინფორმაციას გვაწვდიდა ჩვენ საერთოდ და დაგვანახა საერთოდ მხატვრობა რა არის. მე კიდევ ერთხელ მინდა რომ ვთქვა, რომ ძალიან ისეთ კარგ პერიოდში სწავლობდი, მომიწია სწავლა, იმითი რომ აი ესეთი კარგი პედაგოგები მასწავლდნენ. ეს კარგი პედაგოგები აკადემიაში და აკადემიამდე იმ ჩანაწერში იყო ესეთი ფრაგმენტი. რატო ჩაფიქრდი მალხაზ? არა, გამახსენდა ახლა აკადემიამდე. აკადემიამდე კი არა. ახლა დედა ჩემი არაჩვეულებრივი ქალი იყო რა. ამას რატო ვახსენებ? იმიტომ და მან როგორც კი დაინახა ჩემში რაღაც ეს ნიჭი ხატვისადმი, ესე რომ ყველანაირად ხო ხელს მიწყობდა აბსოლუტურად ადამიანი, რომელიც დაუღალავად ყოველთვის მხოლოდ და მხოლოდ ჩრომობდა, იმიტომ რომ ჩვენთვის, ჩვენი შვილებისათვის, შვილებისთვის, თავის შვილებისათვის ასეთი სტორგზაზე დაეყენებინა და აი მან გადაწყვიტა, რომ მე ვიყვანე მე უთა ჯაფარიძესთან. რომელიც იქვე ახლოს ცხოვრობს. იქვე ახლოს ცხოვრობს, დიახ, ცხოვრობდა და აგერ გავიცანი ასე უთა ჯაფარიძე პატარა ბიჭმა და უთა მომიწონამო ძალიან და აი ესე დიდ მხატვართან ალბათ ხო? აი ესე დიდ მხატვართან რომ
იწყებ შენს რაღაც ასეთი გრუპ დავარქვა თამას კარიერა. ხო, რამანქანი დგასეირნებდა. პატარა მოსკუჩი ხავდა. ხო, თვითონ ახლა უჭიდა სიარულიდან. ხო და ესე დაგვატარებდა ხოლმე ქალაქი დამათვალიერებინა, მითხრა რა შეიძლება როგორ გვეხატა და აი ესე ის პერიოდულად იმას მარტო მე კი არ ვიყავი მაგასთან მოდიოდნენ რაღაც გარკვეულ პერიოდში სხვა ბავშვებიც ალბათ და ის ეწეოდა ძალიან დიდ საქმეს, ძალიან დიდ საქმეს. უჩა ჯერ ისედაც დიდი მხატვარი იყო და ამავე დროს ესე და შემდეგ ლადო გუდიაშვილი შემდეგ რომ დაინახა დედა ჩემმა რომ მე ძალიან დიდი წარმატებები მაქვს ესე იგი მოეწონა ძალიან ჩემი მე ვოდი ახლა ლადოსთან მიიყვანა და მიიყვანა ლადოსთან ესე რა ესეთი კონტაქტი მქონდა ესე პირად ბედნიერი ვარ იმით რომ მე ასეთ ადამიანებთან მქონდა ესეთი პირადად აი ესეთი კონტაქტი რომელიც ლადომაც ლადო არაჩვეულებრივი პიროვნება იყო და ამავე დროს ესე იგი ზუსტად პუნქტუალურად იმ დროს მე რომ მეტყოდა რომ მოდი ხო ის უკვე მელოდებოდა და ისე კი არ იყო იმდენად აი ეს ქონდა ეს სხვა დამოკიდებულება იყო ასე მდებლობა იმიტომ რომ ისინი ასეც უნდა იყოს ადამიანი რომ მარტო შენთვის კი არ უნდა იყოს შენ ჩვენ გვეჩქარება მალხაზ დღეს ყოველს გვეჩქარება და აი ეს დავკარგეთ მე მგონია ეს მიდგომა მოსწავლისადმი ერთმანეთისადმი და ძმი ესე ფიქრობ რა ბედნიერება ქავტენ ლალი არიცით ლადო გუდიაშვილისადმი მადლიერება მოიყარა ორი დღეა ამ გადაცემის ფარგლებში თავი გუში ნილო პატაშური იყო ამ სტუდიის სტუმარი და სწორედ მისთვისაც ლადო გუდიაშვილს დაულოცავს გზა მხატვრობაში ჯერ კიდევ პატარა ბიჭისთვის რომელსაც სოფლად შეხვდა შემთხვევით ხაზის რადიოს ის მეგობრებო საზოგადოებრივ რადიო გთავაზობთ ამ პროგრამას დღეს ხუთ შაბათია მე ლალი ვარ იმნაიშვილი და 1990 წლის ჩანაწერებიდან ფრაგმენტებს გთავაზობ ჩანაწერის ავტორი ჩემი კოლეგა ხელმბრძოდნე მანანა თევზაძე გახლავ დღეს მისი მეუღლე მალხაზ კუხაშვილია ჩვენთან სტუდიაში და ისეთი რეაქციები აქვს როდესაც ისმენს ამ ფრაგმენტებს პირველად მოვისმინეო და ეგ აი ცი რამ გამაოცა ისეთი პრობლემატური თემა იყო 90-იან წლებში ამ ჩანაწერში რომ ახლა როდესაც 2014 წელს ვისმენდი ჩავფიქრდი როგორ გაბედა მალხაზმა და როგორ თქვა რას გულისხმობდა მე გულისხმობ ქართულ შრიფტზე წამოწებულ შრიფტზე თუმცა აქ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ იყო მსმენელიც მიაქცევდა ყურადღებას და მსმენელი გველოდება ციგნების თემა ბატონ მალხაზის ხო რაღაც უცნაური არც მსმენია სიმართლე გითხრათ რომ ასეთი ფაქტი მომხდარა თქვენში ეს მოხდა ბარაზის ხევში. იქ გამოიტანეს წიგნები და აი და მიშა მეზმარიაშვილი იყო იქ ჩემ მეგობარი, უახლოესი ადამიანი, რომელიც გარდაიცვალა ამ რამოდენიმე წლის წინ და მე და ის ძალიან მეგობრობდით. იმასაც ესეთი ძალიან საინტერესო კარგი ეზო ჰქონდა, ის ცხოვრობდა ზუსტად უნივერსიტეტის პირდაპირ მაშინ და ესე მითხრა რომ წამოდიო მალხაზ ციგნები გადავარჩინო თუ რა ასე თქვა და რაღაც ხო ეს რომელი წლებია ბატონო მალხაზ დაახლოებით 56-ია ჩანაწერში ასე ესე იქნება 56 წელი ხო სმენელი გველოდება დიო მოსმენო მოსმენო რა დაინტერესა ჩვენ სმენელს ვკითხოთ დიო გამარჯობათ მოგისალმებით იცოცხლეთ იცოცხლეთ რომ ესე აღვიძებთ რა ჩვენში ამ მეხსიერებას და ძველ თბილისის სურათებს ნახატებს გაიხარეთ იცოცხლეთ დიდი მადლობა კეპერებით უყოლ დიდი მადლობა გაგზანდებოდი გვითხარით თქვენი სახელი გვითხარით რამინ პატარიძე ძალიან დიდი მადლობა ბატონო რამინ დიდი მადლობა ეს შეკება ჩვენთვის დიდი სტიმულია 240-91-92 რა თქმა უნდა თქვენთვის ღიაა ჩვენი სტუდიის კარი და მიკროფონი. დაუბრუნდით იმ ფრაგმენტს მოისმენ მალხაზ კიდევ ერთ ორი ფრაგმენტი მაგ იმ გადაცემიდან. კი ბატონო. მაშინ ასე კიდევ ერთი ფრაგმენტი. ჩვენ თვითონ არ ვაქცევთ ჩვენ საკუთარ შრიფტს ყურადღებას. ხალხს გონია რომ ეს შრიფტი არის მხოლოდ ასოს დაწერა და მორჩა და გათავდა ამითი. იციო რომ მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი ნორმალური ქართული შრიფტი ეს არის გოგებაშვილი შრიფტი. და თავის ცოდნას ამით ამშღავდნენ მე რომ მათ იციან შრიფტი. ეს იყო გენიოსი. დღეს მსოფლიოში არ არსებობს ქვეყანა სადაც ყველა შრიფტს როგორც ყველა მიმდინარეობა ეს სხვადასხვა გინდათ იმპრესიონიზმი, გინდათ ავანგარდისტული, გინდათ მოდერნი და გინდათ ეს ყველაფერი შრიფტშიც არის ესეთი სტილი.
ჩვენ ყოველთვის დანაშაულად მიგვაჩნია თითქოს რომ აი დავარღვევთ რაღაც გარკვეულ დოგმას, რასაც გოგებაშვილის შრიფტი ქვია. არავის არ უნდა დაინახოს ეს თანამედროვე თვალით. ლადო გრიგოლი ერთ-ერთი წამომწყები იყო აი ამ თანამედროვე შრიფტისა, აი ფორმების მოძებნისა, პროპორციებისა. ესე იგი მისი შრიფტი აი ყველა, ნუ იმდენად დახოცილია, რომ აი ნებისმიერ აი ხაზში გაკეთებული თქვი. თითოეული 100 შანსი ჰქონდა 365 ვარიანტის, 361 ვარიანტი. საოცრება იყო და თუმცა და მეორე ამის მეორე შრიფტ სასწავლის ისეთი ხალხი აკადემიაში, რომელიც მხოლოდ მოვალეობის მოსახდელად არიან, თითქოს მოვალეობაც არ არის, ეს არის დანაშაული. ასეთი ხალხი შრიფტ სასწავლის. მე-6 კურსზე დიპლომზე ვიყავით, როდესაც მოხდით ლაიფციგის აკადემიაში. იქ არის თლიანად ერთი ფაკულტეტი, რომელიც შრიფტს სწავლობს. იქ სწავლობენ როგორც თვითონ ამ ტექნიკას, მხატვრობის ტექნიკას, როგორც ქსილოგრაფია არის გრაფიკაში, როგორც ლინოგრაფია არის, კიდე ოფორტები და რაღაც. ესე იგი, აი ამ სხვადასხვა ტექნიკაში ასრულებენ ესენი სადიპლომო შრიფტს, ხო? ყველა ეს შრიფტი ყოველი წლის მერე სადიპლომო ნაშრომი როგორც წესი ჩამოისხმება და აი ესეთი ყურადღება ჭირდება საერთო შრიფტს. შრიფტი არის ერის კულტურის მაჩვენებელი. აგერეს ჩვენ ვართ უმდიდესი ხალხი, იმიტომ რომ სამი დამწერლობა გაგვაჩნია, სამი ტიპის დამწერლობა, ხო? და ესე იგი, რა ვიცი, ამით ვინ არის განებივრებული, მე არ ვიცი ასეთი რაღაცა და ჩვენ თვითონ არ ვაფასებთ ამას. ხაზის რადიო. მალხაზ, ახლაც ასეთი დამოკიდებულება გაქვთ? რამდენი წელია გასული ამ ჩანაწერის შემდეგ? არ ვაფასებთ ამ სიმდიდრეს? საუბედუროთ, ეხლა უფრო ნაკლებად ვაქცევთ, მაშინ უფრო მეტს აქცევდნენ ყურადღებას, მაშინ იყვნენ ზუსტად. ლადო გრიგოლია იყო, ეს შრიფტი, ეს არის ჩვენი დიდი ტკივილი, მე გული მტკივა, როდესაც მე უყურებ ჟურნალებს, წიგნებს, რაღაცა იქ არის შემოტანილი რაღაც ძალიან ცუდი შრიფტები, ცუდად შესრულებული. ანუ შევეცადოთ და ჩემს მაყურებელს, იქნება აი ასე მაინც ვაჩვენოთ. ეს არის წიგნი ალბომი, რომელიც საიუბილეოდ გამოიცა. მალხაზ კუხაშვილის ნაშრომები აქვს თავმოყრილი და შრიფტის რამდენიმე ვარიანტია და გამომცემლობასთანაც თანამშრომლობ, ხო? მალხაზ არაერთ გამომცემლობას, ეს გამომცემლობა დილა და რამდენიმე 6 ტომეული, მე მგონი თბილისი. აი როგორი შრიფტით არის მიწერილი თბილისი? როგორი ლამაზი ასოები აქვს მალხაზ კუხაშვილს? ჩვენი ამბანის ვინ გასწავლა მალხაზ გრიგოლია ამ თუთუ? ხო, რასაკვირველია. ლადო გრიგოლიას პირადი მოსწავლე ვიყავი მე. რამდენი პრობლემა იყო? არა, ჩვეულებრივი პიროვნება. ეს ლადო გრიგოლია იყო მოვლენა არის ეს საქართველოსთვის. მოვლენა იყო ზუსტად აი ამ შრიფტის სწავლება. ეს ვინ არის ყველაზე კაი სპეციალისტი აკადემიაში? აკადემიაში მაგას ვერ გეტყვით მე თქვენ, იმიტომ რომ აკადემიიდან სულ რაღაც 1-2 წელია წამოვედი. ხო, აი არ მინდა ამაზე ვისაუბროთ, და წამოვედი. ხო, იმიტომ რომ ეს მარტო ეს პრობლემაა, პრობლემაა ჩემი საკუთარი სურვილით ძალიან. მაგრამ ჩვენ ჩანაწერში გვაქვს კიდე ერთი საინტერესო ეპიზოდი, რომელიც უკავშირდება მე ვფიქრობ შენს ცხოვრებას, კინოს. შემდეგ კინო ერთი მთლიანი მოვისმინოთ და შემდეგ ვისაუბროთ. მხატვარი ვარ, ხო? და მხატვრობაში მე ესე მიმაჩნია, ყველა დარგი უნდა მოსიჯოს ადამიანმა, იმიტომ რომ აი ზოგჯერ არის რომ არ გაკმაყოფილებს. აი კინო იმიტომ დამაინტერესა მე, რომ კინოში აი არის ზოგიერთი აი მოძრაობა, რაღაც გარკვეული კომპოზიცია, რომელსაც სულს ვერ ჩაბერავ, აი მოძრაობას ვერ გამოხატავ ნახატში. ეს ალბათ ძალიან დიდი ნიჭი უნდა ქონდეს, ძალიან დიდი ადამიანი უნდა იყოს, რომ ეს ნახატში გადმოსცე. ხო, და კინოში ძალიან საინტერესო. აი ამის გადმოცემა შენი საკუთარი აი ჩანახატების, აი რომ კადრირებას რო ვაკეთებთ ხოლმე ჩვენ კინოსთვის, ხო? იქ აუარებელი კომპოზიციები კეთდება. აუარებელი. ესე იგი, რამდენი სცენაც არის, იმის ჩანახატი კეთდება. ესე იგი, გაწაფული მაქვს ხელი აი ამ კომპოზიციების იმაზე. ეს რო უკვე გადადის ეკრანზე და დინამიკაში რომ მოდის, აი გონიო რომ შენი სურათი ცოცხდება რა. ძალიან საინტერესო ესე. ბევრი მეკითხება რომ აი მხატვრის როლი ვერ დავინახეთ კინოში. აი რა საკეთებ, ეს ოპერატორი იღებს ამ მსახიობი მერმისო და შენ რა საკეთებ? ჩვენ ვაკეთებთ აი ხატრები ყველაფერს თითქმის კინოში. აი კადრი, როდესაც კინოს ფილმს თუ აქვს, აი
თავისებური რაღაც სტილი, თავისთავად ხო ჩანს, არა ხელწერა ხო ჩანს. აი ეს ერთ-ერთი ამის ძირითადი მონაწილე ეს მხატვარია. დეკორაციების გაკეთება, მაგალითად კიდაც კოსტუმები, ინტერიერები, პავილიონები, ეს ყველაფერი მხატვრის დამსახურება. რთული სამუშაოა, მაგრამ ძალიან საინტერესოა. რამდენი ხანია რაც კინოში მუშაობს? 71 წელს გაიხსნა ტელეფილმების სტუდია და გადავედი იმ სტუდიაში. და აქედან მოყოლებული, რა ვიცი, 20 მეტი ფილმი მაგ აკეთებული, რაღაც ასევე საკონცერტო ნომრები, რა ვიცი, სულ ვიყავი დაკავებული ამ სამში და დამაინტერესა უბრალოდ. ბევრჯერ ახლა ხატრებს ვთქვათ, რომ კინო ისეთი ჭაობია, რომ შეყოფ ცხვირსო, იქო უკვე აღარ გამოდიხარ. და მართლაც რო აღარ რჩება ამ შემოქმედებაზე და რომ მე მაინც ვთილობ, რომ რაღაც მაინც ისე ჩემთვის ესე ვიმუშაო, რომ მარტო ისე არ დარჩეს ეს ყველაფერი, რაღაც გარკვეული მისია აკისრია ადამიანს მხატვარს. როგორ ფიქრობ, ახერხებს მხატვარი მისიის შესრულებას ხოლმე ზოგადად? ეს უკვე მაყურებელზეა დამოკიდებული, იმიტომ ის როგორ შეაფასებს. გასაკვირველია, მხატვარი ყოველთვის ცდილობს, რომ რა შეიძლება კინოს ზუსტად მისცეს. ის აქ სტილი თავისთავად მოსაძებნია, ხო ყველა რეჟისორს რო უყურებთ და მის ნამუშევარს. მხატვარი ნაკლებად ჩანს, მართალია, ყველა ჩანაცებში. კინოში ნაკლებად ჩანს, მაგრამ ვინც იცის, ხო, ვინც იცის მხატვრის ფუნქცია, ხო, ის დაინახავს ზუსტად რო იქ. რამდენიმე ჩამოთვალე და კოსტუმები დოკუმენტური რა ჩამოთვლის მაგრამ და ძანა კავანდაძე რაც განწყობილებით თამდევს. გარდა ამისა აგერ მე მინდა რომ როგორც ლადო გრიგორიას ვახსენებ, როგორც ამას ვახსენებ, მე მინდა რომ ვახსენო აუცილებლად თენგის სამსონაც. ეს ადამიანი რომელმაც მე დამაყენა აი ამ გზაზე, კინო შემაყარა თენგიზმა, თენგიზი გადავიდა კინოში და გადამიყვანა მე კინოში და აი ეს ერთად მომდიოდით, აი ეს ულამაზესი და არაჩვეულებრივი პიროვნება. ხო და ამას იმიტომ ვამბობ, რომ ზუსტად ის პრობლემა რაც კინოზია, ხო, რომ მაყურებელი ვერ ამჩნევს მხატვრის როლს, აი ზუსტად იმას მეც რასაც ვერ ვამჩნევდი, ეს ყველაფერი აი თენგიზმა დაგანახა. დამანახა. ხატრული ფილმებიდან ბატონო მალხაზ არასერიოზული კაცი. არასერიოზული კაცი, დიახ. ეს ბოლო პერიოდის ფილმებიდან რა შეიძლება გვაქვს? ბოლოში, ну, რა ვიცი, ხო, თუ უყურებდით ყავა და ლუც, მე მგონი ცოტა ისეთი კარგი სერიალი იყო. იცით რას მივაქციე ყურადღება თქვენ ბრძანეთ, აი რამდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ ზოგადად სიტყვას შემოქმედება? იმიტომ რომ აი მხატვრები ამბობენ, რომ კინო უცნაური რამ არისო, ჭაობივით ჩაგითრევს და შემოქმედებისთვის დრო აღარ გრჩება. ესე იგი თქვენთვის შემოქმედება კიდევ უფრო მაღალი რამ არის, ვიდრე კინო, ვიდრე თეატრი, ვიდრე მხატვარი. ეს შემოქმედება არის შენი საკუთარი. კინო მაგალითად ხომ არაჩვეულებრივი საქმეა კინო. და მაგრამ აი მხატვარი არ ჩანს, მხატვრის როლი ნაკლებად ჩანს. მაგრამ ხმნის მხატვარი. აი გაგძელი ისტორია საქართველოს ისტორიაზე, ეს ერთ-ერთი ბოლო პროექტია, ხო, რომელზეც მუშაობ. არაჩვეულებრივი პროექტი, ახლა მე მინდა რომ თანაც მოგიპატრიოთ, გამოფენას ვაკეთებთ ჩვენ. მე შევთავაზე ამათ, რომ აი როდესაც ფილმზე მუშაობ, ფილმისთვის აკეთებ კადრირებებს. დე. აკეთებ ესკიზებს, კოსტუმებისა, სამი ამის ჩანახატებს და გადავწყვიტეთ, რომ აი ამ ფილმზე დღეს მუშაობ, მე სერიალზე გააგრძელე საქართველოს ისტორია. და ეს არის არაჩვეულებრივი, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან დიდი პროექტი. ისტორიული პროექტი. თუმცა ისტორიასთან შეხება შენ თბილისშიც ჰქონდა, როდესაც წიგნი იყო ენციკლოპედიური საყმაწვილო. ხო და კი, მაგრამ ეს სხვა არის. აქ შენ და ამიტომ მე მინდა რომ მოგიპატიჟოთ აი ამ გამოფენაზე, რომელიც იქნება ტელევიზიაში. დიახ, ტელევიზიაში იქნება. ტელევიზი შენ უკვე ეს გამოფენა. აი ეს რაღაც ეს უკმეთ ღერებია და იმის მერე, დი? კი ბატონო, მსმენელია ხაზზე. დიახ, მოგისმენთ.
Алло, მოგესალმებით, ეთერში ვწანდებით. ჩემო დიდებულობო, სტუმართან სვინჯერ დიდი პატივის ჩემთ. ეს რა დიდებული გადაცემა გაქვთა. როგორ გაგვახსენეთ, გადაგვიყვანეთ იმ ბავშვობაში, იმ საუკუნეში და რა დიდი მატიანია ეს თქვენი ძველი ჩანაწერი და ეხლა რომ გახსენეთ, ეს ხომართლა ოქროს ფონდი გაქვთ, მართლაც ოქროს ფონდი და თვითონ ბრილიანტები ხარ სულ. მე მგონი ჩვენ უნდა შევქმნათ მსმენელების ოქროს ფონდი და არსებობს უკვე პირველი ნომრი. ტიანეთ კოლექცია, მართლაც კოლექცია, თქვი ყველა გადაცემა. უღმესი მადლობა, მადლობთ თქვენ, მადლობთ რომ არსებობთ ნამდვილად გადაცემობას და ყველა დიდი მადლობა. მანხას კუხაშვილია მეგობრებო დღეს ჩვენთან სტუდიაში, მე და ეკა ერთმანეს ვასწრებთ შეკითხების მიცემას და იმდენი რამე გვაქვს სათქმელი, მაგრამ დრო გარბის მახაც, როცა ხატა მაშინაც გარბის? ალბათ. მიმინდა დავუკვირდე. მე ვერ გრძნობ, როცა მუშაობ ხო. აი ზუსტად რომ ამბობდი თქვენ, რომ პირადი შემოქმედება, შემოქმედება ეს არის ზუსტად იქ, სადაც შენს იმასთან ხარ დაკავშირებული პირდაპირ, ეს ინტიმია საკუთარი. ამას უკიდე განოთავისუფლება და დრო ჭირდება ბატონო მალხაზ, ამის ფუფუნება ხომ ხშირად არ გვაქვს ჩვენ? თავისუფლება მალხაზ უყვარს ძალიან. მალხაზ მოდით ორი სიტყვა ვთქვათ მაინც, როგორც მხატვარზე მარკესი და თქვენი მიდგომა და აი ეს თქვენი არაჩვეულებრივი ტილოები, რომელსაც უბრუნდებით 10 წლების მერე, ხო? Ну ეხლა ეს ხატრობა ისეთი რამეა, რომ მხოლოდ არ უნდა ხატო. უნდა იკითხო კიდევაც. უნდა იკითხო. უნდა ეს ინფორმაცია უნდა მოდიოდეს. ეს გიწყობს, რა საკვირველია, ეს გიწყობს შენ ხელს იმაში, რომ შენში წარმოიდგინო და ეს მთელი ეს ფანტაზია რაც არის, მაგრამ იმდენად ლამაზია მარკესი, ისე ლამაზად ხატავს იმას. არ ვიცი, ალბათ იმ ხატვაც შეიძლება. მოდით გითხოთ ჩვენ სმენელებს, დიახისმენ თქვენ შეკითხვა გაინტერესებს. დილემშიდობისა. მოგესალმებით. საქმეს ვერ ვაკეთებ, რადიოს ვერ მოვწყდი. კარგია. დაისვენეთ. უკლები დამჩემშიერი, ესე იგი, რადიოს უსმენ, ამდილას ტელევიზორი არ ჩამითია, აი თქვენ ისე სასიამოვნოდ, ისე სასიამოვნოდ. ხუთ წუთი დააპურეთ, დააპურეთ. ჩვენ კიდევ რამდენიმე წუთი გვაქვს. და ყველაზე საინტერესო ბოლოსთვის მოვიტოვეთ, ასე რომ დარჩით ჩვენთან კლავწექს უგრუნდებით. მე ლალი ვარ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა დიდი. ბედნიერი დღე თქვენ. დაუბრუნდეთ ამ წიგს 90-იან წლებში, ქართული მანანა თევზაძე თქვენი მეუღლე გაწვის იდეას, რომლის საფუძველზე იქმნება სერიები, არაერთი ტილო ბილიტისის სახელწოდებით. დიახ. დიახ. მანანა უნდა მოგაწოდოთ თემა მხატვრებს. Ну, ეხლა ეს ბილიტისი ნამდვილად მანანა მომცა ეს პატარა თხელი წიგნი. ძალიან და თქვა რომ წაიკითხე და ნახე რა არისო და ნამდვილად ეს არის საოცრება, ძალიან ძალიან ესეთი ნაწარმოები რომელმაც ასე პირდაპირ მიკარნახა რომ უნდა დაჭერდა, უნდა შექმენი ხო? არ ბევრი ვერ ვიმუშავოთ, ბევრი ვერ გავაკეთე, მაგრამ რაც გავაკეთე ხო, აი ძალიან დიდი სიყვარულით არის და ზუსტად აი ამ სხვა გზა ჰქონდა მანხას, იმიტომ რომ კიდევ ერთი სერია ამ წიგში, რომელსაც მანანები ქვია. რამდენი პორტრეტია და ჩემი მეუღლის რამდენი. ბევრი ხო? და განსხვავებული. ესეთიც არის მანანა, ესეთიც არის. რომელია შენთვის გამორჩეული? აი, თქვენ როგორ სიცნობთ მანანას? მანანა ხლა მე ვიცნობ მანანას არაჩეულებს. რა ეს იგი? ყველა იპოვის თავის მანანას თქვენ შემოქმედებაში. შეიძლება, იმიტომ რომ ურთიერთობა თავდება უკვე, ხო? თავდება. მე მინდა რომ თქვა რომ ვალთით მინდა დავამთავრო, შენ და მანანას მინდა. მაშინ მე და მანანა ვიცეკვებთ. ესე ქვია, თქვენ სიყვარულს მე საერთოდ არ მიყვარს, ასე ვთქვა. მიყვარს როდესაც ლამაზად ცეკვავენ იმის ყურება და მე რო თვითონ ცეკვავ, როდესაც ვცდილობ რომ ვიცეკო ეს ვიცი რომ დაან ჩვენ რადიოში განწყობთ მალხაზ. ვირტუალურად ვცეკავთ მალხაზ. სმენელს ხდებავაზოთ. წარმოსახვაში ვიცეკოთ ყველამ ეს ვალსი. კი ბატონო. კი ბატონო. და ვიდრე დაგემშვიდობებით ერთი პატარა
ერთი პატარა ფრაზა მაქვს გადაცემიდან ამ ვალსის ფონზე თუ გამოვა. ერთი პატარა კითხვა მაქვს. სამსახურში როგორი გრაფიკით დადიხარ ბატონ მალხაზ დღეს? გაქვთ მის უამოსვლის საათები მკაცრად გაწერილი? არა, მე თავისუფალი ვარ და აი ეს ყველა ესე მეკცევა და უსმენ. ნახეთ რა თქვი. ვიტყოდი და ყველა მხატვარს მაგალითად დავარიგებდი რომ სამსახური ეს არის მხატვრისათვის რა ვიცი ესე დაკარგული დრო. მხატვარი აი სამსახურში არ უნდა დადიოდეს. ის უნდა იყოს თავისუფალი ყველანაირად. მე მაგალითად სამსახურში 2 საათიც რო ვიყო ხო საღამოს მე უკვე არ შემიძლია ესე დადრგუნული ვარ. რაღაცნაირად აი მცხოვრებით აი რაღაცით რო არა გაქვს სურვილი რომ შემოქმედებითად იმშავე დაღლილი მომდიხარ. ფილმების დამსახურებული მხატვარი მალხაზ კუხაშვილი დღეს ჩვენი სტუმარი, ჩვენ ეკა ტალახაძე და ლალი იმნაიშვილი. ყველა დავკარგეთ ეთყობა. დრო მადლობა მეგობრებო ყველას ვინც გვისმენდით მე ხუთ შაბათამდე გეჩნდებით. თქვენ მადლობა, მადლობა, მადლობა. მოისმინეთ ეს ჩანაწერი დღეს ვეღამით ამავე ტალღაზე. ბედნიერად. დღეს რომელ საათზე იქნება? 23 საათსა და 10 წუთზე. აა ხაზის რადიო